მოგესალმებით შუა დღე მშვიდობის. დღეს ორშაბათია, კვირის ახალი დღეა და სიმართლე გითხრათ, ყოველი ორშაბათი ჩემთვის იწყება ხოლმე იმით, რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ რაღაცა სასიამოვნო ამბები გითხრათ და მოგიყვეთ, იმიტომ რომ რეალურად გჭირდება ჩვენ ადამიანებს კარგი ამბები და კარგი ისტორიები, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ საკმაოდ რთულ პერიოდში გვიწევს ცხოვრება, საკმაოდ მძიმეა ის გარემო, რომელიც ჩვენს გარშემო არსებობს და ყოველდღიურად სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლება არაფერს არ იშურებს იმისთვის, რომ რაღაცნაირად დააშინოს, ზეწოლა მოახდინოს ადამიანებზე, ფიზიკურად გაუსწორდეს მათ და აი ეს რაღაცნაირი ზეწოლა, განსაკუთრებით კიდევ უფრო აი ამ კანონის დაკანონების შემდეგ, რაღაცნაირად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ადგილებს და ლოკაციებს ესე წერტილოვნად ურტყამს. დღეს მინდა მოგიყვეთ ერთი არაჩვეულებრივი ადგილის შესახებ, რომელიც ჩემთვის ძალიან საყვარელი ადგილია. ეს და ვისაც ზოგადად მზიურის პარკში ერთხელ მაინც გაუვლია, არ შეიძლება რომ არ შეემჩნია ერთი არაჩვეულებრივი კაფე, რომელსაც სახელად ქვია კაფე მზიური. კაფე მზიური უკვე 8 წელია არსებობს და ეს კაფე გამოირჩევა იმით, რომ ეს არის ადგილი, სადაც ყველა ასაკის ადამიანი, ბავშვები, ახალგაზრდები, მოხუცები, ყველანაირი შესაძლებლობების ადამიანები იკრიბებიან და ისინი რაღაცნაირად ძალიან კომფორტულად გრძნობენ ამ ადგილას თავს. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ამ კაფეს აქვს სოციალური დატვირთვა. მე ვცხოვრობ ახლოს მზიურთან და ხშირად მქონია საშუალება და მაქვს ხოლმე, რომ სეირნობის დროს არაერთხელ გავჩერებულვარ ამ ადგილას და აი ამ სოციალურ აქტივობებში რაღაცნაირად ჩართულიც კი ვყოფილვარ. მაგალითად, არსებობს რაღაც ყუთი, სადაც ადამიანებს შეუძლია მიიტანონ და ჩააბარონ ტანსაცმელები, დატოვონ სათამაშოები ბავშვებისათვის. ასევე ძალიან მეგობრობს ეს ადგილი ოთხფეხა მეგობრებთან და ამ ადგილს ყავს მიუსაფარი ცხოველებიც კი შეკედლებული და ბავშვები, მინდა გითხრათ, სპეციალურად ჩადიან ხოლმე კონკრეტული ოთხფეხა მეგობრებისთვის, მათ სანახავად და მათთვის იქ მიაქვთ საკვები. მოკლედ, ეს არის ადგილი, სადაც ყველა ადამიანს ძალიან უყვარს სტუმრობა. განსაკუთრებული არის ისიც და ჩემთვის აღმოჩენა იყო, რომ იქ შეგხვდებათ მენიუ, რომელიც არის ბრაილის შრიფტით დაწერილი. და მე ვფიქრობ, რომ ასეთი ადგილები სამწუხაროდ ჩვენს ქალაქში ძალიან ცოტაა და ნუ მთელ საქართველოში და რეგიონებში ამ მხრივ ძალიან რთული მდგომარეობა არის. საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ არაჩვეულებრივ ადგილს შეექმნა პრობლემა. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ქონების მართვის სააგენტომ მათ შეუწყვიტა ხელშეკრულება და სამომავლოდ იგეგმება, რომ გამოცხადდეს, ასე ვთქვათ, აუქციონი, სადაც ამ ადგილს ეყოლება ახალი მფლობელი. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ჩართვით ჩვენს ეთერში. ეს არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ანა გოგუაძე, რომელიც არის ამ ადგილის, ასე ვთქვათ, სულის ჩამდგმელი, რომელიც ახლა ჩვენ ხაზზე ყავს და მივესალმებით მას. მოგესალმებით, ანა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. და ჩემი სოლიდარობა და მხარდაჭერა თქვენ, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ადგილია, განსაკუთრებით ახლა ვფიქრობდი ცოტა ხნის წინ, რომ ზაფხული ახლოვდება და ზაფხულის ცხელ დღეებში საღამოც ძალიან ბევრი სტუმარი ყავთ ხოლმე და არაჩვეულებრივი არის თქვენთან დროის გატარება. სანამ უშუალოდ ამ პრობლემაზე დავიწყებთ საუბარს, მე მინდა რომ თქვენ მოგვიყვეთ ზოგადად, როგორ შეიქმნა ეს საწარმო და რა იყო მისი შექმნის მიზანი და როგორ მუშაობს ის ამ ხნის განმავლობაში. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ჩვენი კაფე შეიქმნა იმ მთავარი მიზნით, რომ მზიური ყოფილიყო ცოცხალი, ინკლუზიური და საინტერესო წლის ნებისმიერ დროს. ეს იყო მთავარი მიზანი ამ სივრცის შექმნის. და სწორედ სოციალური მეწარმეობა იყო ერთგვარი გამოსავალი იმის, რომ ეს ყველაფერი გაგვეკეთებინა. მე მინდა მაყურებლისთვის განმარტო, რას გულისხმობ სოციალური მეწარმეობა. ეს არის ბიზნესი, რომელიც მოქმედებს, როგორც ჩვეულებრივი ბიზნესი, იხდის ყველანაირი გადასახადს, თუმცა მისი მოგება ხმარდება საწარმოს სოციალური პროექტების, ანუ რეინვესტირება ხდება მოგების. ეს განასხვავებს მხოლოდ ჩვეულებრივი ბიზნესისგან სოციალურ მეწარმეობას. თუმცა სხვა დანარჩენი ოპერირებთ როგორც ჩვეულებრივი ბიზნესი. უბრალოდ ვიღებთ დამატებით ვალდებულებას საზოგადოების წინაშე კონკრეტული პრობლემების მოსაგვარებლად. ჩვენი აქტივობები
როგორც თქვენ თქვით, კონცეპტუალურად, როდესაც ვქმნიდით ამ სივრცეს, იყო მიმართული ადამიანის უფლებებზე, გარემოს დაცვითი კუთხით, საგანმანათლებლო კუთხით და რაც თავი აი გარდა იმისა, რაც ჩვენ გეგმავთ ამ ჩვენი კონცეფციის ფარგლებში, ასევე უსასყიდოდ ვუთმობთ სხვადასხვა ჯგუფებს, ორგანიზაციებს, უბრალოდ ადამიანებს უსასყიდოდ ვუთმობთ ამ სივრცებს, რომ იგივე მიზნებისთვის, იგივე კონცეფციისთვის გამოიყენონ ჩვენი სივრცე უსასყიდოდ. ეს არის ეს მოკლე მონახაზი, თუ რას ნიშნავს ზიურის კაფე, რომ და განმარტება, რომ რატომ არ არის ის ჩვეულებრივი კაფე, სადაც შეგიძლიათ რომ მიირთვათ გემრიელი კავა. ჩვენ მქონდა ამ იდეით მივედით ზოგადად ჩვენ 2016 წელს თბილისის მერიაში, მაშინ გახლავთ მერი ბატონი დავით ნარმანია და ეს იდეა გავაჟღალეთ, რომელსაც დაუდგა არაერთი ადამიანი გვერდში. ის თუ როგორი არის ახლა მზიური არის თითეული ამ ადამიანის დამსახურება, ასევე არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის, კომპანიის და რიგითი ადამიანების დამსახურება. მაგრამ ჩვენ როცა მივედით მაგ ადგილას, ეს შენობა იყო მიტოვებული ზიური ნამდვილად არ გამოიყურებოდა სახარბიელოდ მათ ჩასვლას. როგორც არაერთი შენობა და ადგილი თბილისში იმ პერიოდში, დაგეთანხმებით აბსოლუტურად. და რაც თავად ჩვენ გვინდოდა და ჩვენ თვითონ პრინციპიც არის ის, რომ შევუნარჩუნეთ ამ ადგილის ავთენტურობა. იდეა, რომელიც მივედით, ცხადია ამ იდეას თავის დროზე დაუჭირა ქალაქის მერიამ მხარი და ჩვენ გვაერთიანებს მრავალწლიანი თანამშრომლობა. იმიტომ ჩვენ ვიყავით ამ შენობაში კონტაქტის საფუძველზე, რომელიც გულისხმობდა რამდენიმე ვალდებულებას, ვალდებულების აღებას. და ხელშეკრულება გახლავთ უზრუნფუნქტის ხელშეკრულება, რაც გულისხმობს, რომ ორი წლის ვადით დროებით სარგებლობაში გადმოგვეცემა შენობა და გაწერილი არის ამ კონტრაქტით ის ვალდებულებები, რაც უნდა შევასრულოთ. და ყოველ ჯერზე, ახლა მეხუთე ჯერ ქონდა უკვე მოწვეული ყავდა დამოუკიდებელი აუდიტი, რომელმაც დადო დასკვნა, რომ ჩვენ შევასრულეთ ყველა პირობა, რაც იყო გათვალისწინებული კონტრაქტით. და ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ, როდესაც ვაბარებდით წლების მანძილზე ამ აუდიტს, ყოველთვის რიცხვებში იყო გაცილებით მეტი გაკეთებული, ვიდრე გვევალებოდა. იმაზე მეტს ვაკეთებით, ვიდრე იყო გათვალისწინებული ამ კონტრაქტით. ეს იგივე მოხდა. ერთადერთი შეფერხება იყო პანდემიის დროს, იმიტომ რომ უბრალოდ აკრძალული იყო ღონისძიებების გამართვა. წელს, როგორც ხდება ხოლმე, გაგვივიდა ვადა, ჩავაბარეთ აუდიტის დასკვნა და მივიღეთ წერილი, რომელშიც ეწერა, რომ აღარ მიიჩნევენ მიზანს შეწონილად, რომ გაგრძელდეს ეს კონტრაქტი, წყვეტენ თანამშრომლობას და პირებენ ბიუჯეტში თანხების მობილიზების მიზნით ეს შენობა დადონ აუქციონზე და კი არ გაყიდონ, რა თქმა უნდა, მაყურებელს უთხრა, რომ გადაეცეს სვამფლობელს დროებითად, რომ მან აამუშავოს ეს ადგილი, ხო? კი, ბატონო, იჯარის სანაცვლოდ. ანა, აი ზუსტად ეს მინდა გითხოთ, იცით, მესმის აბსოლუტურად გასაგებია, რომ ეს არის სახელმწიფოს საკუთრება და მუდმივი არაფერი არ არის ამ ცხოვრებაში, ადამიანები იცვლიან თავის სამუშაო ადგილსაც, რაღაცა პერიოდი მუშაობენ, მერე სხვა უნდა მოვიდეს, ეს გასაგებია და აბსოლუტურად მესმის მსგავსი რამ და არ ვეწინააღმდეგები ამას. მაგრამ როდესაც ადგილი და საუბარი გვაქვს ისეთ ადგილზე, როგორიც არის კაფე მზიური, რომელიც მართლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქალაქისთვის, იმიტომ რომ მართლა ძალიან იშვიათი არის დღეს ჩვენს ქალაქში და ზოგადად ქვეყანაში ასეთი ადგილები. მაშინ, როდესაც ის ადგილი არაჩვეულებრივად ასრულებს თავის დანიშნულებას და ეს არის მართლა ევროპული ღირებულებით დახუნძლული ადგილი, სადაც აი ყველა პუნქტი მართლა გათვალისწინებული არის, ყველა ადამიანის უფლება, ყველა ადამიანზე, ყველა შესაძლებლობის ადამიანზე, ოთხფეხა ცხოველებზე, ყველა ფერზე არის ნაფიქრი. როდესაც არანაირი ფინანსური ვალდებულებები და დარღვევები არ აქვს, როგორ ფიქრობთ, რა არის იმის მიზეზი, რომ მაინც და მაინც ახლა ამ მომენტში შეგიწყვიტეს ხელშეკრულება? რას აბრალებთ ამას? იცით, მე არ მინდა ვისაუბრო ვარაუდებზე, ძალიან ბევრი ვარაუდი შეიძლება იყოს, ბევრი ამას შეიძლება ვიფიქრო, მე დღეს მინდა ვისაუბრო ფაქტებზე. იმიტომ რომ წერილი, რომელიც მივიღეთ გუშინ წინ, ყველაფერი შეცვალა, შეიცვალა მას შემდეგ, რაც გუშინ მოვისმინე მერის კომენტარი,
როდესაც მას კითხეს ჟურნალისტებმა და მან ასეთი რაღაცა თქვა, რომ მას ხშირად საყვედურობდნენ, რატომ ასე ვთქვათ, გადავეცით ერთ ადამიანს, და ერთ ადამიანი არის ორგანიზაცია, კაფე მზიურს მარტო ანა გოგოძე კი არ მართავს, ეს არის ორგანიზაციაზე გადაცემული შენობა დროებით სარგებლობაში. ეგ ერთი. და ასევე მან თქვა, რომ ჩვენ სიტყვა იყო გამოყენებული აუქციონს ჩავატარეთ, მაგრამ იგივე პირობებით გადავცემთ უბრალოდ სხვას. იგივე პირობებით გულისხმობს, რომ საერთოდ ციხში შეყავს საკითხი. იმიტომ რომ იგივე პირობა გულისხმობს იმას, რომ ეს უნდა მოიცეკნოს სხვა სოციალური საწარმო სავარაუდოდ და გადაეცეს უსასყიდლოდ ისევ ორი წლის ვადით. შესაბამისად, აქ არის ძალიან დიდი აცდენა, წელში სულ სხვა რაღაცა წერია, მე ამბობ საერთოდ სხვა რაღაცას. ამიტომ ვარაუდებზე არ გვინდა დღესაუბარი, მოდით ვისაუბროთ ფაქტებზე და ზოგადად იმაზე, თუ რაც ხდება. ეს ადგილი თავიდანვე ვთქვი, რომ არის ეს ადგილი, ესეთი ვერ გახდებოდა. მე ამას ვერ გავაკეთებდი იმ ადამიანების მხარდაჭერის გარეშე, ვინც თავის დროზე საინტერესო არის ისიც, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თქვენთან ერთად არიან ამ საქმიანობაში, ესეც საინტერესოა. კი ბატონო, ეს არის ინიციატივა, ცხადია იყო ჩემი, მაგრამ მამას მარტო ვერ გავაკეთებდი. ეს უბრალოდ ამ იდეას დაუჭირა არაერთმა ადამიანმა ხარი, კარიან რიგითი მოქალაქეები, სხვადასხვა ორგანიზაციის წევრები, სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც თავის დროზე დავარწმუნდნენ, რომ უნდა ჩაედოთ თანხები იმაში, რომ ზიურის ის ნაწილი, კაფის გარშემო ნაწილი მოწესრიგებულიყო. შუქიც კი არენდო პარკში, როდესაც ეს კაფე ფუნქციონირებდა, როდესაც დაიწყო ამ კაფემ ფუნქციონირება. და ყველა ეს ადამიანი ამ ადამიანის დავარწმუნება შევძლებით, რომ ეს იყო მნიშვნელოვანი და ეს ჩვენ ეს გამოგვივიდა და ხვდებით და განვითარებას ეს ადგილი აწყვეტს. შესაბამისად, არც არანაირი დოკუმენტაციით, არანაირი ხარვეზი არ გვაქვს. ანა, წინასწარ თუ გაგაფრთხილეს ამის შესახებ, რომ ვთქვათ, იგეგმებოდა ის, რომ ხელშეკრულებას აღარ მოეწერებოდა ხელი, თუ მოულოდნელი იყო თქვენთვის ეს? ეს იყო მოულოდნელი და მინდა აქ ნახოთ თვითონ თარიღი. ჩვენ აუდიტის დასკვნა ჩავაბარეთ აპრილში და ძალიან ისეთი კი ისე 13 ივნის მომივიდა პასუხი. 13 ივნისი კი იცით რა თარიღი იურისტვის. ხო, ანუ გაფრთხილება არ ყოფილა და აქ არის კიდევ საკითხი ის, რომ აწერია ვადები. მე პასუხისგებლობა ასევე მაქვს ჩემ თანამშრომლებთან, შომითი ხელშეკრულების საფუძველზე. შესაბამისად, ეს ყველაფერი იყო ჩემთვის გაუგებარი და სწორედ ამიტომ ვახსენე ისო ჩვენ ძალიან ბევრი წელი მერია იყო ამ პროექტის მხარდაჭერი. მერია სულად იზიარებდა იმ ღირებულებებს აქამდე, რისთვისაც მოვედით ჩვენ და რასაც ვაკეთებდით. მე ვიტოვებ იმედს, რომ იქნებ ბოლომდე გაიზიაროს და რაღაცნაირად დაეხმაროს ამ ადგილს არსებობაში, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი არის. ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, ეს არის ბევრი ადამიანის ძალიან საყვარელი ადგილი. ანა, გავრცელდა პეტიცია ხელმოწერები, სადაც მოქალაქეების ხელმოწერა გროვდება და გიცხადებენ სოლიდარობას, როგორც ვიცით, ხო? კი ბატონო, პირველი ეტაპი არის ეს და ყველა გულშემატკივარს ძალიან დიდი მადლობა. მე გულწრფელად გეტყვით, რომ გუშინ ვიყავი ძალიან დათრგუნული და ეს ძალიან იშვიათად ხდება, რომ მე რაღაცაზე ესე ძალიან დავიწყუნო, მაგრამ ალბათ იმიტომ, რომ ზოგადად 18 წელია მზიურში ვარ და რაღაცა გული წარმომიდგენია, რომ აი ამ ყველაფრის გარეშე, იმიტომ ეს არის, ეს არ არის ჩემი სამსახური. ეს ჩემთვის სამსახურზე გაცილებით მეტია. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის და ეს რაღაცა დათრგუნვა შეიცვალა პოზიტიური განწყობა. აუცილებლად ასე უნდა მოხდეს. და ყოველთვის, აი, როდესაც ეს პესიმიზმი შემოგიტევთ, ყოველთვის უნდა გაიხსენოთ თქვენი ის საქმიანობები, რაც ამ ხნის განმავლობაში გააკეთეთ, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი საქმე გააკეთა ამ ზიურმა. ამიტომ თქვენ არ გაქვთ იმის უფლება, რომ პესიმისტური განწყობა გქონდეთ, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება. ეს არის ის ბრძოლა, რომელიც რაღაცნაირად მხოლოდ და მხოლოდ გვაძლიერებს ადამიანებს და რაღაცა მხრივ ჩვენ ველოდით კიდევაც ასეთ რაღაცებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მოსაწყენად ნამდვილად არ გვაქვს საქმე და თქვენს გმართებთ ახლა შემართება და პირიქით ამან უნდა გაგაძლიეროთ და ახალი ენერგიები მოგცეთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი საქმე გაქვთ გაკეთებული და აკეთებთ ამას თქვენ არაჩვეულებრივად. მადლობა და მე ვფიქრობ, რომ პირველი ნაბიჯი ჩვენ მხრიდან რა იქნება, ხშირად მეკითხებიან ხოლმე, რომ
ადამიანები რომ რა არის გეგმა. გეგმა შევიმუშავე, მაგრამ პირველი გეგმის პირველ ნაბიჯს კეთვით. მე დღეს დილიდან მაქვს რამდენიმე ათხში ეს ჩართვა და კიდევ ერთხელ მედიას დიდი მადლობა ასეთი მხარდაჭერისთვის. თქვენი ეთერის შემდეგ მე ვაპირებ რომ წავიდე მერიაში და ჩავაბარო წერილი იმისთვის რომ ვთხოვო მერს შეხვედრა. ამ შეხვედას უნდა დაესწროს სოციალური მეწარმეობის ალიანსის გამგეობის წევრები და ვფიქრობ რომ მისი კომენტარიდან გამომდინარე და იმ წერილის შინაარსი იმდენად რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან რომ აუცილებელი არის საუბარი და გარკვეული ნიუანსების გათვალისწინება, რაც თან ახლავს ამ სოციალურ მეწარმეობას. იმიტომ რომ ეს ვფიქრობ რომ სიღრმისეულ ცოდნას საჭიროებს. ამიტომ პირველი ნაბიჯი არის მერთან შეხვედრა, რასაც მე დიდი იმედი მაქვს, რომ საერთოდ ეს წარმომიდგენელ ამაზე უარი თქვას. და როგორც თქვენ თვით ასევე არის დადებული პეტიცია, სადაც ადამიანები ხელს აწერენ ამ პეტიციას ჩვენს გვერდზეც გავაზიარებთ და დამატებით ჩვენს გეგმებს ეტაპობრივად მეც გაგიზიარებთ და ჩვენი გვერდით. ძალიან დიდი მადლობა ანა, ჩვენ საზოგადოებასაც გვაქვს ჩვენი გეგმა. მე ვფიქრობ, იმიტომ რომ აქციებზე პერმანენტულად და ყოველდღიურად ადამიანები ვერ დადგებიან, როდესაც ანონსდება აქცია, იქ იკრიბება ძალიან ბევრი ადამიანი, მაგრამ აი ზუსტად ის დღეები, როდესაც აქციები არ არის დაანონსებული, ჩვენი მე ვფიქრობ საზოგადოების ვალდებულება არის ის, რომ აი გვერდში დაუდგეთ სწორედ აი ესეთ დარტყმებს, როგორიც საკმაოდ ხშირი არის ამ ბოლო პერიოდში და ის სოლიდარობა და ის ერთობა სწორედ აი ესეთ პატარ-პატარა ამბების გარშემო უნდა გაერთიანდეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი ეყოლება კაფე მზიურს და ეს ამბავი ესე მარტივად არ დასრულდება. ყოველ შემთხვევაში ჩემი სურვილი არის ეს, იმიტომ რომ ის ერთობა, ის სოლიდარობა, რომლებიც ჩვენ აქციებზე ვიხილეთ, ჩვენ სულ ვამბობთ, რომ ჩვენ ბრძოლის რეჟიმში ვიმყოფებით, ჩვენ მუდმივად გვიწევს რაღაცის გაპროტესტება და ჩვენ სწორი ვართ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავაპროტესტოთ, როდესაც უსამართლოდ გვექცევიან, აუცილებლად უნდა გავაპროტესტოთ და ეხლა ერთ-ერთი წერტილი ამ პროტესტის მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს მზიურის კაფე უნდა იყოს და ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ მის დასაცავად და დარწმუნებული ვარ, რომ ასეც მოხდება. დაგემშვიდობები, წარმატებებს გისურვებ და დაველოდებით შედეგებს, ასე ვთქვათ. დაგემშვიდობები. მაგრამ თავარი არის ის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მიღწეული შედეგები. ნამდვილად, დაგემშვიდობები, წარმატებებს გისურვებთ. ხო, ნუ ესეთი რთული ამბავია ძალიან და მეც მართლაც იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენი ერთობა აი ესეთ დროს კიდევ უფრო გამოჩნდება, იმიტომ რომ მართლა რეალურად აქციებზე, დაანონსებულ აქციებზე ძალიან ბევრი ადამიანი იკრიბება და დღეს ჩვენი მოვალეობა აი სულ არის ხოლმე შეკითხვა, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ რა შეგვიძლია, ჩვენ რეალურად ძალიან ბევრი რამე გაკეთება შეგვიძლია, ბევრი ადამიანის ცხოვრების შეცვლა შეგვიძლია, საკუთარი ცხოვრების უკეთესობისკენ წარმართ თვა შეგვიძლია, ამიტომ ეხლა გმართებს გაერთიანება და სწორედ აი ასეთი პატარ-პატარა ამბების გარშემო უნდა გავერთიანდეთ, რომ საბოლოო გამარჯვებამდე მივიდეთ და მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. ჩვენ ეხლა სარეკლამო ჭრაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით თამუნა მუსერიძესთან ერთად რუბრიკით ბეძებ.